맞지, 맞지. 파스 메고버리고. 이베리 글로벌리 아그젤립스 사우브립스 카트웰 프로페셔널립탄 임 자르마테고 카크탄 윈스 자르마테바스 미약티아 타비스 사크미아노 바시 드레 트윈 드레만델리 스투마리 가흘럽트 자사 코카이아 프로페소리 룬디스 우니버시테티스 프로페소리 რომელიც დაბადებული და გაზრდილია თბილისში, რაღაც პერიოდი მუშაობდა თბილისში და შემდეგ თავისი პროფესიული მოღვაწეობა გააგრძელა შვეციაში. მე მინდა ძაას ვკითხო, უპირველეს ყოვლისა, მე მგონი შენობი ჯობია საუბარი, იმიტომ რომ ესე გაგვიადვილდება. მე მინდა ძაას ვკითხო, მოკლე ისტორია, როდის, რატომ, რანაირად მოხდა შვეციაში და რამ განაპირობა მისი შვეციაში გადასახლება. შვედეთში აგერ თითქმის უკვე 25 წელია ვცხოვრობ. ეს იყო 90-იან წლების დასაწყისში, როდესაც პირველად მომიწია აქ ჩამოსვლა. ჩემამდე ჩემი ძმა მერაბ კოკაია მონაწილეობდა გაცვლის პროგრამაში, რომელიც მაშინ ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დრო იყო, საბჭოთა კავშირსა და შვედეთის ინსტიტუტს შორის არსებობდა და სტაჟირება გაიარა ლუნდის უნივერსიტეტში ჰისტოლოგიის კათედრაზე. როცა დაბრუნდა უკან, მან გააგრძელა ეს კონტაქტები და მეც მერაბთან ერთად მუშაობდი იგივე ლაბორატორიაში, სადაც მერაბი მუშაობდა, ჩვენ ორივე ბიოლოგები ვართ და მეც ჩავერთვე ამ თანამშრომლობაში და შემდეგ უკვე 90 წელს შვეციის ინსტიტუტმა დააფინანსა ჩემი 6-თვიანი სტაჟირება ამ ლაბორატორიაში, ჰისტოლოგიის კათედრაზე ლუნდის უნივერსიტეტის და 6 თვით გამოვემგზავრე შვედეთში. ეს 6 თვე უკვე აგერ 25 წლად გადაიზარდა. ძალიან ნაყოფიერი იყო ჩვენი თანამშრომლობა და ამ 6 თვის გავლის შემდეგ უკვე შემომთავაზეს, რომ უფრო ხანგრძლივად ჩამოსულიყავი და სწორედ ესეც მოხდა, დაუბრუნდი შვედეთში 92 წლის იანვარში და მას შემდეგ აქ მოღვაწეობ. თქვენი ძმა მერაბი უფროსია თუ უწრო თქვენზე? მემი ძმა 6 წლით უფროსია ჩემზე და ისიც ამჟამად იგივე უნივერსიტეტში, იგივე ნევროლოგიის კათედრაზე არის პროფესორი და ხელმძღვანელობს თავის კვლევით ჯგუფს. არ ვიცოდი. ისე კი გამოდის, რომ თქვენმა უფროსმა ძმამ გაყვალა ეს ისა რა მიმართულება. მოძნელი იყო, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდს ეხება და მაშინ მხოლოდ ერთეული ადამიანები იყვნენ, ვინც იგზავნებოდა დასავლეთ ევროპაში და ამერიკაში სტაჟირებაზე და აი ამ გაყვალობაზე ჩემთვის უფრო იოლი იყო აქ მოხვედრა და კარგი. ზოგადად, თქვენ მანამდე თქვენ მოდი თქვენზე ვილაპარაკოთ. ძმასთან თქვენ მუშაობდით ფიზიოლოგიის ინსტიტუტში, ხო? ასპირანტურა დამთავრებისთანავე ჩაობარე ფიზიოლოგიის ინსტიტუტის ასპირანტურაში და ჩემი ხელმძღვანელი იყო ვაჟა ოკუჯავა და მის ხელმძღვანელობით 97 წელს დავიცავი საკანდიდატო დისერტაცია. მაგრამ შემდეგ მოგვიანებით, როცა უკვე შვედეთში მოხვდი 95 წელს აკაური PhD-ც დავიცავი, ასე ვთქვათ. და უფრო მეტიც 97-ში სადოქტორო დავიცავი ისევ საქართველოში, ასე რომ სამჯერ მომიწია დისერტაციის დაცვა. მაშინ ჯერ კიდევ არ იყო გარკვეული რა სისტემა იქნებოდა საქართველოში, ეს ორეტაპობრივი თუ ერთეტაპიანი და ამდენად მე მგონი პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ვინმე დაიცვა საქართველოდან PhD დასავლეთ ევროპაში და ამდენად გაურკვეველი იყო რა სახით უნდა მომხდარიყო ამ დაცული დისერტაციის ნოსტრიფიკაციას ეძახდნენ მაშინ საქართველოში. აჰა, გასაგებია. ზაზა, აი რო შევადაროთ, აი 90-იანი წლების დასაწყისი ფიზიოლოგიის ინსტიტუტი და მსოფლიო მეცნიერება. მაშინ ფიზიოლოგიის ინსტიტუტი უფრო ახლოს იყო მსოფლიო მეცნიერებასთან თუ დღეს? იცი, დღეს ცოტა ძნელი არის იმის ცოდნა თუ სად არის ფიზიოლოგიის ინსტიტუტი, საკმაოდ დიდი დაბრკოლებები და შეფერხებები იყო 90-იან წლებში, როგორც მოგეხსენებათ მეცნიერებაში და მე მიჭირს ამ შედარების გაკეთება. ალბათ მაშინაც საკმაოდ შორს ვიყავით და ახლაც საკმაოდ შორს ვარ, გარკვეული გამონაკლისების კარტა. ზოგადად დონე ალბათ გაცილებით დაბალია სამეცნიერო დონე მაშინაც და დღესაც. მაგრამ აი 90-იან წლებში საბჭოთა კავშირში თქვენ მოგეხსენებათ როგორ იყო საბჭოთა კავშირი, იყო საბჭოთა მეცნიერება და დასავლეთის მეცნიერება და ეს საბჭოთა მეცნიერება გარკვეულწილად თავის ნაჭუჭში იყო.
ჩაკეტილი. ეული ჩაკეტილი და აქ ღირებულებები და დონე გარკვეულწილად თავისი კრიტერიუმებით განისაზღვრებოდა და ხშირ შემთხვევაში არ ხდებოდა მისი გადაყვანა, ესე ვთქვათ, მსოფლიო მეცნიერების დონეზე და ამიტომ ამის შედარება ახლა რეტროსპექტიულად ცოტა რთული არის. ის რაც ღირებული და წამყვანი იყო საბჭოთა მეცნიერების სინამდვილეში, სხვადასხვა მეცნიერებებში რა თქმა უნდა დარგების მიხედვით განსხვავება იყო დიდი, რაც სტრატეგიული დარგები იყო, იქ ალბათ დონის გაცილებით მეტი იყო და მაღალი იყო და უფრო შეეფერებოდა დასავლეთის სტანდარტებს, მაგრამ ბევრ დარგში ალბათ საბჭოთა განზომილებები არ იყო თანხვედრაში დასავლეთის განზომილებებთან, რაც შეეხება მეცნიერების შეფასებას და დონეს. კი ბატონო, საინტერესოა ზამთ თქვენი ხედვა ამაზე. მეც პრინციპში ასე ვფიქრობ, მაგრამ ну მე ჩემი შეხედულება აქვს ამაზე. ზაზა, აი როგორია თქვენი დღევანდელი უფლებამოვალეობა, job description, აი დღეს ამ წუთში? დღეს მე ლუნდის უნივერსიტეტის ნევროლოგიის კათედრის პროფესორი ვარ და ხელმძღვანელობ ლუნდის უნივერსიტეტთან არსებულ ეროვანი უჯრედების ცენტრს, ვარ ამ ცენტრის დირექტორი, რომელშიც გაერთიანებულია 20-ზე მეტი ჯგუფი, სამეცნიერო კვლევითი ჯგუფი და ვახდენ ამ ჯგუფების გარკვეულწილად ერთიან კოორდინაციას. ამასთან ერთად ვარ შვედეთში არსებობს სტრატეგიული კვლევითი დარგები, ასე ვთქვათ, რომელსაც აფინანსებს შვედეთის სახელმწიფო სტრატეგიული მიმართულებები და ერთ-ერთი ესეთ მიმართულება არის ღეროვანი უჯრედები და რეგენერაციული მედიცინა. სწორედ ამ ერთ მიმართულების კოორდინატორი ვარ მე და ვახდენ ასევე ამ მიმართულების კოორდინაციას. მრავალი 10-ზე მეტი ჯგუფი არის ამ მიმართულებაში გაერთიანებული, უფსალას უნივერსიტეტიდან და ჩვენი ლუნდის უნივერსიტეტიდან. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ჩემი მთავარი მოღვაწეობა მაინც არის ლაბორატორიის ხელმძღვანელობა, ეს არის ღეროვანი უჯრედების და აღდგენითი ნევროლოგიის ლაბორატორია, რომელსაც მე უშუალოდ ხელმძღვანელობ და სადაც უშუალოდ ხორციელდება ის სამეცნიერო კვლევები, რასაც მე ვატარებ დღესდღეობით. კარგი. და პედაგოგიური მუშაობა? პედაგოგიური მუშაობა ასევე ვასწავლი მეორე სემესტრის სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტებს, მონაწილეობ კურსში, რომელსაც ჰქვია ნერვული სისტემა და სამოძრავებელი, სახელმამოძრავებელი სისტემა და აქ ვარ მონაწილეობ როგორც ტუტორი ჯგუფურ მეცადინეობებში. აჰა. ესე იგი პრინციპში თქვენ გაქვთ სამი ძირითადი მიმართულება. ეს არის პირველი სამეცნიერო კვლევითი, მეორე გამოდის პედაგოგიური და მესამე, ну, შეიძლება ვთქვათ, ადმინისტრაციული, იმდენად ამდენასაც კოორდინაციას უკეთებთ სხვადასხვა მიმართულების კვლევებს და სხვადასხვა ჯგუფებს. ასეა, ხო? იახ, ნამდვილად. აჰა. კარგი, და თქვენი, ახლა მე რასაკვირველია, წავიკითხე რაღაც რაღაცები თქვენი თაობაზე, კვლევებზე. თქვენ ძირითადად მიმართული ბარი ღეროვანი უჯრედები. არ ვიცი, შეიძლება ჩვენმა მსმენელებმა მაყურებელმა არც გიცოდეს, აუცილებლად ყური იქნება მოკრული რა არის ღეროვანი უჯრედები, მაგრამ არ იცოდეს ამ ტერმინის შინაარსი. იქნება ორი სიტყვით ახსნათ რა არის ღეროვანი უჯრედები, რა ფუნქციას ასრულებენ და რატო არის მნიშვნელოვანი ამ დარგის შესწავლა და განვითარება. ამ მიმართულების დარგისკენ, ამ მიმართულების. ღეროვანი უჯრედები, ეს არის თავისი ბუნებით ძალიან პრიმიტიული და ესე ვთქვათ უფუნქციო უჯრედები, რომელსაც არ აქვს სპეციალიზირებული ფუნქცია, მათ აქვს მხოლოდ ორი ფუნქცია. და უნარი, ასე ვთქვათ, მათ შეესწევთ უნარი წარმოქმნან თავისივე მსგავსი უჯრედები, ანუ გამრავლდნენ, თვითგანახლება მოახდინონ და მეორე უნარი, ანუ თვისება არის, რომ შესაბამის პირობებში ან შესაბამისი ფაქტორების ზეგავლენით მათ შეესწევთ უნარი მოახდინონ თავისი ფუნქციის სპეციალიზაცია. როდესაც ღეროვან უჯრედებზე ვლაპარაკობთ, უმეტეს შემთხვევაში გულისხმობთ ემბრიონულ ღეროვან უჯრედებს, რომლებიც წარმოიქმნება განვითარების ძალიან ადრეულ სტადიაზე და ეს არის ის უჯრედები, რომლებიც არის პლურიპოტენტური, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ ჩვენს
ორგანიზმში არსებული ყველა 200-ზე მეტი სხვადასხვა ტიპის უჯრედები შესაძლებელია და წარმოიქმნება კიდეც, არამარტო შესაძლებელია, აი ამ ღეროვანი უჯრედებისაგან. Და დასაბამს აძლევს ყველა იმ უჯრედს, რაც ჩვენს ორგანიზმში არის. ღეროვანი უჯრედები ზრდასრულ ორგანიზმშიც არის, არამარტო განვითარების დროს, მაგალითად ძვლის ტვინის ღეროვანი უჯრედები დასაბამს აძლევს მუდმივად ახალ სისხლის უჯრედებს, რომელთა განახლებაც მთელი სიცოცხლის განმავლობაში ხდება ორგანიზმში. ასევე ტვინშიც არის ღეროვანი უჯრედები, ეს ბოლო რამდენიმე ათწლეულის მონაცემია, და ისინიც მონაწილეობენ გარკვეულწილად სხვადასხვა ფუნქციებში, ტვინის ფუნქციებში, და მათი პოტენცია შეზღუდული არის. ისინი ყველა ტიპის უჯრედებს არ წარმოქმნიან, მაგრამ ნერვულ სისტემაში არსებულ უჯრედებს დასაბამს აძლევენ სწორედ ეს ნერვული ღეროვანი უჯრედები. რატომ არის მათი კვლევა მნიშვნელოვანი? რადგანაც მათ აქვთ შეუზღუდავი უნარი წარმოქმნის, სხვადასხვა უჯრედების წარმოქმნის უნარი, და ეს შეიძლება თანამედროვე მედიცინამ გამოიყენოს როგორც წყარო, სხვადასხვა უჯრედების წყარო, ეს იქნება ღვიძლის უჯრედების წყარო თუ გულის კუნთის უჯრედების წყარო თუ ტვინის უჯრედების წყარო, და ამ წყაროზე დაყრდნობით მოახდინოს რეგენერაციული კურნალობა, ანუ ჩაანაცვლოს დაღუპული ან დაზიანებული უჯრედები, რომლებიც საჭიროებს ამ პროცედურას. ეს იქნება ტვინის ინსულტის დროს, თუ მიოკარდიუმის ინფარქტის დროს, თუ სხვადასხვა დეგენერაციული და გადაგვარებითი დაავადებების დროს. ასევე ამ უჯრედებს აქვს ძალიან დიდი უნარი გამოყონ სხვადასხვა ნივთიერებები, არამარტო ჩაანაცვლონ უჯრედები, არამედ ხელი შეუწყონ სხვადასხვა პლასტიურ თუ რეგენერაციულ ცვლილებებს ორგანიზმში, და ეს მათი თვისებაც საკმაოდ ინტენსიურად გამოიყენება დღეს კვლევებში, რათა სამომავლოდ მოხდეს ამ უჯრედების დანერგვა სამედიცინო პრაქტიკაში. გასაგებია. ესე იგი, მოკლედ რომ ვთქვათ, პრინციპში ეს არის არადიფერენცირებული უჯრედები, რომლებიც არსებობენ განვითარების ძალიან ადრეულ ეტაპებზე, და შემდეგ ხდება მათი დიფერენცირება საჭიროების მიხედვით, ასე ვთქვათ, და იმ უჯრედებად ჩამოყალიბება, რომლებიც შემდეგ ქმნიან მთელ ორგანიზმს პრინციპში. გასია, ხო? შემდეგ კითხვა. რამდენასაც ვიცი, თქვენ მუშაობთ ზუსტად თავის ტვინის უჯრედებზე, უფრო ზუსტად კი ინსულტის შედეგად, აი სტროკის შედეგად დაზიანებული უჯრედების რეგენერაციაზე ან ჩანაცვლებაზე. რა მაინტერესებს, რა ეტაპზე ახლა კვლევა? იმიტომ რომ აი მეცნიერული კვლევა ხო იყოფა, მაგალითად არის პირველად ასე ვთქვათ იდეის შემოწმება, შემდეგ პრეკლინიკური, შემდეგ იწყება კლინიკური პირველი, მეორე, მესამე ფაზა, ხო? თქვენი კვლევა რა ეტაპზე ახლა? ჩვენი კვლევა არის ჯერ კლინიკის წინა სტადიაში, ესე ვთქვათ, ჩვენ ვცდილობთ დავაზუსტოთ ის მექანიზმები, რა მექანიზმებითაც ღეროვან უჯრედებს შესწევთ უნარი მოახდინონ აღდგენითი პროცესების სტიმულაცია. საერთოდ ინსულტი, რომელიც გამოწვეული არის არასაკმარისი სისხლის მიწოდებით თავის ტვინში და იწვევს ტვინის გარკვეული უბნების დაზიანებას, განაპირობებს სხვადასხვა ტვინის ფუნქციების დაქვეითებას, რაც შეიძლება იყოს მოტორული ფუნქცია, ანუ ინსულტიანი ადამიანს შეიძლება უჭირდეს ხელის მოხმარება, ან სიარული, ან მეტყველება, ასევე კოგნიტიური ფუნქციები, მეხსიერება, დავლენა. იმის და მიხედვით თუ რა უბანი დაზიანდება. და სწორედ ამ თვისებების, დაზიანებული თვისებების აღდგენა სპონტანურად ხდება. ზოგ შემთხვევაში საკმაოდ ეფექტურად, ზოგ შემთხვევაში კი ნაკლებად ეფექტურად. ჩვენი მიზანია სწორედ ამ ღეროვანი უჯრედების გამოყენებით ეს აღდგენითი პროცესი, რაც სპონტანურად ხდება ტვინში, უფრო ეფექტური და უფრო მაღალ დონეზე ავიყვანოთ. და ეს ჩვენი ექსპერიმენტული მონაცემები იძლევა იმის იმედის საფუძველს, რომ მომავალში შესაძლებელი იქნება. თუმცაღა სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ცენტრებში უკვე კლინიკური გამოცდებით მიდის სხვადასხვა ტიპის ღეროვანი უჯრედების, მათ შორის ტვინის ღეროვანი უჯრედების გადანაწილების, მაგრამ ეს ჯერ კიდევ
უმეტესწილად პირველი ფაზის კლინიკური გამოცდებია, რომლებიც უსაფრთხოების შემოწმებას ისახავენ მიზნად და ალბათ რამდენიმე წელიწადში უფრო მეტი გვეცოდინება თუ რამდენად უსაფრთხოდ შეიძლება ეს უჯრედები გამოვიყენოთ ინსულტით დაზიანებული ტვინის სამკურნალოდ. ხო, გასაგებია, იმიტომ რომ მე ვიცი უკვე რაღაც კლინიკური კვლევები არის დაწყებული, მაგალითად ალცჰაიმერის დაავადების შემთხვევაში, პარკინსონიზმის დროს. რაღაც კვლევები მიმდინარეობს, რამდენადაც ვიცი. მიმდინარეობს და მაგალითად იგივე პარკინსონის დაავადების შემთხვევაში ჩვენი უნივერსიტეტი და ჩვენი ნევროლოგიის კათედრა არის ერთ-ერთი წამყვანი, რომელმაც დაადგინა, რომ ემბრიონული ჩანასახის ტვინიდან მიღებული დოფამინერგული უჯრედების გადანერგვით ადამიანებში შესაძლებელი არის სიმპტომატური გაუმჯობესების მიღება, ანუ ფაქტიურად მკურნალობა პაციენტების, იმ პარკინსონის პაციენტების, რომლებსაც უკვე სხვა მკურნალობა ვერ შველის, მაგრამ ეს არ არის მკურნალობის მეთოდი, ეს იყო უბრალოდ proof of principle, რომ შესაძლებელია დოფამინერგული უჯრედების ჩანერგვით ამ სიმპტომების მოხსნა, მაგრამ ეხა საქმე დგას იმ დონეზე, რომ მივიღოთ ღეროვანი უჯრედებისგან ნამდვილად ყველა ფუნქციის და თვისებების მქონე დოფამინერგული უჯრედები და შემდეგ უკვე ეს კლინიკაში დაინერგოს. აი ამ ეტაპზე არის ახლა ეს გასაგებია. არ ვიცი თვალს თუ არ დევნებთ საქართველოში მიმდინარე პროცესებს, მაგრამ ერთ რამეზე მინდა შევაჩერო ყურადღება. ისე კი პრინციპში ღეროვანი უჯრედების შესწავლა დაიწყო პრინციპში ინვიტრო განაყოფიერების მეთოდიკის შემუშავების შემდეგ. იმიტომ რომ მანამდე შეუძლებელი იყო იგივე ემბრიონული უჯრედების მიღება, ხო? ერთი პერიოდი რაღაცა საქართველოში აგორდა დიდი ანტი ინვიტრო განაყოფიერების კამპანია, რომელიც ჩემი აზრით იყო ეხა კორექტულად როგორ თქვა, ინფორმაციის სიმწირის შედეგი, იმიტომ რომ უმეტესობა იმ ხალხმა, ვინც მსჯელობდა იმიტომ რომ განაყოფიერების შესახებ, ფუნდამენტალური ცოდნა არ ქონდათ ამ მეთოდიკაზე და რაღაც მითების და ჭორების ყურმოკრული რაღაც ინფორმაციის დონეზე იყო მსჯელობა, რომელიც აი სპეციალისტის, ვინც მაგალითად აი თქვენი დონის ან ვინც იმიტომში მუშაობს, როგორ იყო ისეთ გულდასაწყვეტი, რომ ხალხი მსჯელობს იმაზე, რაც არ იცის. და ამ დიალოგში, ამ დიალოგში ძალიან დიდი როლს თამაშობდა ქართული ეკლესია, რომელიც მე მგონია, რომ ზუსტად იგივე არაინფორმატიულობის მსხვერპლია, ერთი მსხვერპლი. ჩემი შეკითხვა ასეთია, აი შვედეთში, შვეცია არის უმეტესად ლუთერანული ეკლესია, ხო, შვედური ეკლესია და 2000 წლამდე თუ არ ვცდები სახელმწიფო რელიგიათაც კი იყო აღიარებული. შემდეგ 2000 წლის მერე ეს გაუქმდა ეს სტატუსი. როგორ არის მიდგომა საზოგადოების, მოსახლეობის და რელიგიური ლიდერების, აი იგივე ინვიტროდან გამომდინარე იგივე ღეროვან უჯრედებზე, იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთი პერიოდი დაფინანსებაც კი აგრძელეს ღეროვანი უჯრედების კვლევის. კი, ეს ბუშის პრეზიდენტობის დროს დაფინანსება შეუწყდათ და შესაძლებელი იყო მხოლოდ იმ ღეროვანი უჯრედების ხაზების გამოყენება, რომელიც ამ შეზღუდვამდე იყო უკვე ახლის მიღება აკრძალული იყო, მაგრამ ობამას ადმინისტრაციამ ეს მოსვლისთანავე რამდენიმე თვეში თითქმის ეს შეზღუდვა გააუქმა. რაც შეეხება ინვიტრო ფერტილიზაციას და გამბრალებას, საერთოდ შვედეთი საკმაოდ ლიბერალური ქვეყანა ამ თვალსაზრისით და სხვა ევროპულ ქვეყნებთან შედარებით ღეროვან უჯრედებზე მუშაობა და კვლევა საკმაოდ ხელმისაწვდომია. რა თქმა უნდა, ძალიან მკაცრი კონტროლი არის და ეთიკური კომისიები, როგორც ცხოველური კვლევების დროს, ასევე ადამიანის მასალით ან ადამიანზე ჩატარებული კვლევების დროს ძალიან მკაცრად უდგება და უზრუნველყოფს იმას, რომ ყველა პროცედურა, რაც ხდება ამ კვლევების დროს, ხდება ეთიკური ნორმების ქვეშ.
თავისთავად in vitro fertilizaciis შედეგად თუ ლაპარაკია იმაზე რომ ზედმეტი დარჩენილი ბლასტოციტების გამოყენება ხდება ხაზების მისაღებად ეს ხაზები თავისთავად 5 თუ არ ვთქვი 5 წლის შემდეგ თუ აღარ იქნა მათი გამოყენების ხო სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა რეგულაცია მაგრამ ისინი ადგურდება დავიწყოთ იქიდან რომ ძალიან ცირე შემთხვევაში არის ეს ჭარბი ნაწარმი, რაც საჭირო რაოდენობით ხდება ამის წარმოება. თუ კი მოხდა ჭარბი წარმოება, ისი ეს ნადგურდება. და მე ვერ ხედავ თუ კი უნდა განადგურდეს ეს, რატომ არ შეიძლება ეს გამოყენებული იქნას კვლევებში და გარკვეული სარგებელი იყოს საზოგადოებისთვის და პაციენტებისთვის. მე აქ პრინციპულ თუ კი მაინც უნდა განადგურდეს ეს პლასტოციტები პრინციპულ ეთიკურ პრობლემას ვერ ხედავ. თუმცა არ ვიცი იცით თუ არა რომ რამდენიმე თვის წინ გამოქვეყნა ნაშრომი რომლის მიხედვითაც უკვე ბლასტოციტიდან ამოღებული რამდენიმე ერთი უჯრედიდანაც კი შესაძლებელია უკვე ღეროვანი უჯრედების მიღება, ისე რომ ბლასტოციტის თლიანობა არ დაიხოს და მათ შესწევს უნარი კლავ მისეს დასაბამი ჩანასახს. ესე რომ ეს ტექნიკური თუ ესე ვთქვათ ეთიკური შეიძლება თქვა. პრობლემებიც გარკვეულწილად იხსნება. ასევე ღეროვან უჯრედებთან კავშირში მოგეხსენებათ რომ 2012 წელში ინდუცირებული პლურიპოტენტური უჯრედების მიღება შესაძლებელია უკვე კანის უჯრედებიდან, ელემენტარულად ფიბრობლასტებიდან, კანის უჯრედებიდან შეიძლება მიიღოთ ისეთივე პლურიპოტენტური უჯრედები, რომლებიც მიიღება ბლასტოციტებიდან, ანუ ემბრიონული ღეროვანი უჯრედებიდან და ანუ ეს დარგი საკმაოდ ინტენსიურად ვითარდება და თუ არა აი ესეთი მიდგომა კვლევების მიმართ რომ საშუალებას იძლევა განავითაროს ეს დარგი ერთის მხრივ ეს არის საწინდარი იმისა რომ ვითარდება ისეთი მიმართულებები რომლებიც აადვილებს ამ ტიპის უჯრედების მიღებას და ეთიკურ პრობლემებს ნაკლებად და ნაკლებად მნიშვნელოვანს ხდის ძალიან სწრაფად და დინამიურად ვითარდება ეს დარგი და მე დარწმუნებული ვარ რომ როცა ვითარებაში ეს საკითხები რაც დღეს არა მარტო საქართველოში, ბევრ სხვა ევროპულ ქვეყნებშიც სერიოზულ წინააღმდეგობაში მოდის კვლევებთან, ეს იქნება გერმანია თუ პოლონეთი თუ იტალია, ბევრ ქვეყნებში არის საკმაოდ სერიოზული შეზღუდვები ამ დარგის მიმართულებით, ალბათ ეს შეზღუდვები დაიძლევა და ახალი მეთოდები იქნება განვითარებული, რომლებიც ეთიკურ საკითხებს აღარ წარმოქმნის. კი, ალბათ მაინც მთავარი არის საზოგადოების ინფორმირებულება, რომ ეს სამწუხაროდ არა მარტო ამ შემთხვევაში, ძალიან ბევრ სხვა შემთხვევებში არაინფორმირებულობა, არასათანადო და არასაკმარისი ცოდნა ბევრ პრობლემებს ქმნის და ელემენტარული ცოდნის ან ინფორმაციის სრული ან კვალიფიციური მიღებით შეიძლება ბევრი პრობლემის გადაჭრა. კი, გეთანხმებით აბსოლუტურად. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია აი სპეციალისტების საუბრები, რომ ხალხმა რაც შეიძლება მოისმინოს და რაც შეიძლება უფრო მეტი გაიგოს, თანამედროვე მარტო ამ შემთხვევაში არ ამახ ლაპარაკი იმიტომ განაყოფიერებაზე და მხოლოდ იმაზე რა ქვია. გერმანულზე საერთოდ მეცნიერების მიღწევებზე, იმიტომ რომ მე მგონი რომ დეფიციტია დიდი საქართველოში ამის სამწუხაროდ. კი და მე ამას ძალიან ხშირად ვაწყდები ხოლმე გამომდინარე ჩემი კვლევის სპეციფიკიდან. ინტერესი ძალიან დიდია, მაგრამ სამწუხაროდ ინფორმირებულობა, ანუ წყაროებიც ხშირ შემთხვევაში ძალიან ტენდენციური და ერთმხრივია მხოლოდ და არ იძლევა საშუალებას, რომ ადამიანებმა მიიღონ სრული ინფორმაცია და ამის შედეგად მოხდეს გარკვეული გადაწყვეტილების მიღება ან გარკვეული აზრის შექმნა ამ თემის საკითხზე. კი ბატონო. ზადა თქვენ ხართ ერთ-ერთი თანაავტორი იმ პროგრამისა, რომელსაც ეძახიან დიადვალის ტენუარის და ასე შემდეგ პროგრამებს. მე არ ვაპირებ ახლა ამ პროგრამის განხილვას, იმიტომ რომ ეს ჩემი არც კომპეტენციაა და არც სპეციალობა. ერთ-ერთი რაც წავიკითხე მე რეცენზიები ამ პროგრამაზე, ასეთი შეკითხვა გამიჩნდა. ის მოდელი, ევროპული ტენუარის მოდელი დიდი გასხოვდება ამერიკულისაგან, იმიტომ რომ ბევრი წეს რო ანგლოსაქსონურ ქვეყნებში ეს მოდელი გაცილებით უფრო აგრესიული და კონკურენტულია ვიდრე ევროპაში. მე არც იმას მოგიყვებით მაგრამ ჩემი პირადი ცხოვრებიდან. მყავს ორი გერმანელი მეგობარი, რომლებიც იყვნენ ძალიან იმედის მომცემი ახალგაზრდა დოცენტები და
შემდეგ ორივედი წავიდნენ ინდუსტრიაში, ფარმაკოლოგიის ინდუსტრიაში და ასე მოხდა ჩვენი დამეგობრება, იმიტომ რომ მე იმ პერიოდში იქ მუშაობდი. და მე მეკითხე რომ რატომ დაანებე თავი ამ აკადემიურ მოღვაწეობას და მოდიხარ ინდუსტრიაში, ის როგორი პასუხი მქონდა? რომ ესე იგი გერმანიაში გინეკოლოგიის ეს ორივენი ინვიტრო სპეციალისტები არიან. გერმანიაში ინვიტროს გინეკოლოგიის პროფესორების რაოდენობა არის მკაცრად განსაზღვრული და ბოლო 20 წელია არ მომატებია. ესე იგი ვინც აერთიეს ის ცუდი ნათქვამია, მაგრამ თუ არ გარდაიცვალა, არაღაც სასწაული თუ არ მოხდა, ის იმ პროფესორის ადგილი არ თავისუფდება და ამათ პასუხი ამათ ის იყო, იცი რომ ამდენი მუშაობის შემდეგ მე პერსპექტივას ვერ ხედავო სადღაც 10-15 წელი, იმიტომ რომ იგივე ის პროფესორები, ვინც არიან გინეკოლოგიაში, საკმაოდ ახალგაზრდები, აქტიურები და წარმატებულები არიან, ამიტომ გავანებე თავი და მოვდივარ ინდუსტრიაშიო. ეს ჩემის აზრით არის ერთ-ერთი დემოტივაციური ფაქტორი ადამიანის მეცნიერული კარიერული ზრდის. ეს ჩემი აზრია ასეთ. და ამ დროს ამერიკაში ერთ-ერთი სტუდენტი რამდენიც ცოტა სხვანაირად არა. ხო, არ დაახასიათებდით იქაურდა ამერიკულ და ევროპულ მიდგომას, უფრო აი ეს გერმანულენოვან ქვეყნებში როგორიც არის მაგალითად და სათხედო თქვენ ოქროს შუალეს. ან როგორ თქვა მისაგებ მოდელს. ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი არის და როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს ამ სისტემაზე, ტენიორის სისტემაზე, რა თქმა უნდა, როგორც ყველაფერს თავისი პლუსებიც აქვს და მინუსებიც. ის ფაქტი, რომ შეზღუდული არის რაოდენობა პროფესორების და ეს არის გადამწყვეტი ფაქტორი იმისა, წავიდეს ადამიანი კვლევაში თუ არა, მე მიმაჩნია, რომ გარკვეულწილად არ მიმაჩნია სათანადო არგუმენტად, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი კოლეგები მყავს გერმანიაში და ძალიან წარმატებული მკვლევარები, რომლებიც მოღვაწეობენ და რომლებისთვისაც არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ჯერ ერთი გერმანიაში არის მაქს პლანკის სისტემა, რომელიც საუნივერსიტეტოა და ამდენად დივერსიფიცირებულია, ასე ვთქვათ, კვლევის საშუალებები და არ ვიცი ხა კლინიკურ დარგებში თვითონ ექიმების ტენიურება როგორ ხდება, მართალი კითხოთ, გერმანიაში არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ კვლევის დარგში რაც შეეხება, საკმაოდ მაღალი კონკურენციაა გეთახმებით, მაგრამ ეს კონკურენცია უზრუნველყოფს ხარისხს. კი ბატონო. ეს უზრუნველყოფს ხარისხს და სწორედ ძირითადი მიდგომა ამ პრინციპისა ის არის, რომ მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც თავისი კარიერით თუ თავისი სამეცნიერო მოღვაწეობით და ამტკიცებს, რომ მათ არიან კონკურენტუნარიანები და შესწევთ საერთაშორისო დონეზე წარმართონ ამა თუ მიმართულებით კვლევას, სწორედ ისინი აღწევენ ამ დონეს და მას შემდეგ, რაც მათი ლეგალიზაცია, ესე ვთქვათ, მოხდება როგორც ტენიურის, უკვე მათ ეძლევათ კარტ ბლანში, ანუ ისინი იმსახურებენ იმ ნდობას, რომ მათ შემდგომ უკვე თავისი დარჩენილი კარიერის მანძილზე განავითარონ ეს დარგი და მერწმუნეთ, მე ჩემ პრაქტიკაში არ მინახავს არც ერთი ტენიურებული პროფესორი, რომელიც იმის გამო, რომ ის ტენიურებული გახდა, შეწყვიტა თავისი შეამცირა აქტივობა რა. შეამცირა პირიქით, ეს იძლევა გარკვეულ გარანტიებს და გარკვეულ უზრუნველყოფას იმაზე, რომ თქვათ, აღარ გჭირდება შენ მუდმივად შენს პოზიციაზე და შენს მომავალზე ფიქრი, გარანტირებულია ეს და გაძლევს გაცილებით მეტ შემოქმედებით თავისუფლებას, მე ვიტყოდი და თქვათ, ისეთ პროექტებზე და ისეთ კვლევაზე, რომელზეც ადრე არ წახვიდოდი სარისკოზე, თქვათ, გაცილებით უფრო თამამად მიდიხარ და გაცილებით უფრო მყარი პოზიციები გაქვს იმისთვის, რომ დაამყარო უფრო მეტი თანამშრომლობა და უფრო ინტენსიურად აწარმოოკვლევა და უფრო მეტი აქცენტი გააკეთო, თქვათ, კვლევის ხარისხზე, ვიდრე ადრე აკეთებდი იმაზე, რომ უფრო გარანტირებული, ესე ვთქვათ, ნაშრომები და სამეცნიერო პროდუქტიულობა ქონოდა. არ ვიცი, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს ძალიან სერიოზული თემა არის. მე იმის წინააღმდეგი ვარ, რომ კოპირება მოხდეს პირდაპირ, თქვათ,
კიდე დასავლეთ ევროპის, კიდე ამერიკის სისტემის, მაგრამ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ პრინციპებზე. პრინციპებზე, რა პრინციპით გვინდა განვითარდეს სისტემა და უკვე შემდეგ თუ კი პრინციპებზე და ძირითად ღირებულებებზე შევთანხმდებით, შემდეგ უკვე პრაქტიკულად ეს როგორ უნდა განხორციელდეს და რა გზებით უნდა განხორციელდეს, ეს უკვე ჩემთვის მეორე ხარისხოვანია. მთავარია, რომ ის პრინციპები, ეს იქნება აკადემიური თავისუფლება, მაღალი ხარისხი და მიუკერძოებლობა, ეს თუ იქნება დაცული, შემდეგ რა გზით მოხდება ამის იმპლემენტაცია ჩვენს აკადემიურ სივრცეში, ეს უკვე ალბათ მეორე ხარისხოვანია, მაგრამ გარეშე რეფერირების, საერთაშორისო სტანდარტებზე ორიენტაციის და აკადემიური თავისუფლების გარეშე, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ქართულ მეცნიერებას და უმაღლესი განათლების სისტემას ძალიან გაუჭირდება განვითარება და დასავლური სტანდარტების დონეზე ასვლა. Ну, я могу это сказать, что брат, мне гекитхებით და ვისმენ. მე მოვიძიე და ვნახე ეს პრინციპში, აი თქვენაც ბრძანეთ, რა ჩვენას თქვი, პირდაპირ კავშირშია ერთ დიდ პრობლემასთან, ჩემი აზრით. და პრობლემა შემდეგშია. საქართველოსში 4 მილიონიან ქვეყანაში არის 57 უმაღლესი სასწავლებელი, რომელსაც უნივერსიტეტის სტატუსი აქვს დაახლოებით. ამ დროს 10 მილიონიან შვეციაში, სადაც თქვენ ცხოვრობთ, ხო? აგება კონაცემები. სახელმწიფო დაფინანსებაზე არის 14 უნივერსიტეტი, 11 სასწავლო უნივერსიტეტი და პლუს კიდე 7 კერძო უნივერსიტეტი. იმედება კითხვა, რამდენად შესაბამისობაში არის საქართველოსში ამდენი უნივერსიტეტის არსებობა, თუ არის ამის საჭიროება და არ ვიცი თქვენ მოусმინეთ თუ არა ზურა გურულთან ჰქონდა საუბარი და ზურა ამბობდა რომ უნივერსიტეტებს სახელმწიფო აძლევს დაკვეთასო, იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა თქვას, ჩვენ გვჭირდება, არა ეს მარტო კლებაზე საუბარი. ჩვენ სახელმწიფო გვჭირდება ეს და ეს. ამიტომ უნივერსიტეტებმა იციან, ზოგი რა მიმართულებით უნდა იმუშაონ, ხო? ეს 57 უნივერსიტეტი, რომლებსაც აი მაგალითად მე გეტყვით მეტანაკლებად ვიცი სამედიცინო დარგი, რომლებსაც კლინიკური ბაზა არ აქვს. რომლებსაც არ აქვს იგივე გისტოლოგიის ბაზა. მიკროსკოპები არ აქვს, იმიტომ რომ მიკროსკოპი რა ღირს შვეციაში, ზუსტად ის ფასი ღირს საქართველოში და მე რო ნახე თქვენი ლუნდის უნივერსიტეტის ბიუჯეტი 2012 წელში იყო დაახლოებით 5 მილიარდი კრონი. 5 მილიარდი კრონი არის 1 მილიარდ ლარზე მეტი. და საქართველოს ჯავახიშვილის უნივერსიტეტის მთლიანი ბიუჯეტი, მთლიანი, თავის ხელფასები აკლებიან, არის 70 მილიონი ლარი. და აი ამას რო უყურებთ, აი როგორ უნდა მოხდეს, აი ეს რასაც თქვენ ბრძანებთ, ხო? საერთაშორისო დონის სპეციალისტების ჩამოყალიბება, კვლევა და შემდეგ, იმიტომ რომ ბევრი ეს არ არის ერთი პრობლემა, ეს ძალიან დიდი კომპლექსი გამოდის. რომელსაც შეიძლება კომპლექსური მიდგომა შეიძლება მას. კომპლექსური და არა მარტო კომპლექსური, არამედ ამას შეიძლება ძალიან ხანგრძლივი სტრატეგიული მიდგომა. ეს არ არის ის პრობლემა, რომელიც ერთ წელიწადში და ერთი მთავრობის პირობებში გადაიჭრება. ხო, ეს თაობების არის ალბათ. ეს არის თაობების პრობლემა და ეს არის ის პრინციპები, რომლებიც არ შეიძლება თქვა დღეს რომ მივიღებ, რომ ახალი მთავრობა მოვა და იმან და შეცვალოს. ჩვენ ყველა პოზიცია, ოპოზიცია, ნების საზოგადოება უნდა შეთანხმდეს, რა გვინდა და ჩამოვაყალიბოთ ეს სტრატეგია, რომელზეც შემდეგ უკვე უნდა იმუშაოს თაობებმა. ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არა მარტო რაოდენობრივად არის დისბალანსი საქართველოში შეუძლებელია 57, კი გასაგებია, რომ თავისუფალი ბაზარი უნდა განსაზღვროს, მაგრამ ამასაც დრო სჭირდება ალბათ რომ ეს რაოდენობა შემცირდეს. არა მარტო რაოდენობა არის ძალიან დიდი, არამედ თვითონ პროფესიების ანუ სპეციალობების დისბალანსი არის ძალიან დიდი. არის დარგები, რომლებიც ყველა უნივერსიტეტში ფაქტიურად არის, თქვა საერთაშორისო ურთიერთობები, იურიდიული და თქვა გარკვეული დარგები, რომლებიც პრესტიჟული. მაგრამ არის დარგები, რომლებიც საფაქტიურად გაქრა და აღარ არის და აი სწორედ აქ მოდის ალბათ საჭიროება სახელმწიფო დაკვეთის, რაზე თქვენ ბრძანეთ, რომ უნდა იყოს ნავარაუდები ან გათვლილი გაანგარიშებული თუ რა სპეციალობები არის საჭირო და არა მარტო დღეს და ხვალ, არამედ ხანძრი პერსპექტივაში რა დარგების შენარჩუნება და რა სპეციალისტების მომზადება სჭირდება. ეს სტრატეგიული საკითხია სახელმწიფოსთვის და სახელმწიფოს გარკვეულწილად უნდა ჩაერიოს ამაში,
არ ვამბობ რომ მთლიანად სახელმწიფომ უნდა განსაზღვროს ეს, მაგრამ გარკვეული სტრატეგიული დაკვეთა, ესე ვთქვათ, სპეციალობებზე და ხელშეწყობა სახელმწიფო უნივერსიტეტებში, რა თქმა უნდა, კერძოდ ამაში სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს, მაგრამ სახელმწიფო უნივერსიტეტებში ნამდვილად უნდა მოხდეს აი ამ სპეციალობების შეზღუდვა და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ეს ბიუჯეტი ძალიან დისპროპორციულია, როგორც თქვენ თვითონ ბრძანეთ, მაგრამ ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ აი უკვე ეს არამარტო ინვესტირება, არამარტო განათლებაში ხდება, ეს განათლება ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, ეს არ არის პირდაპირ მოგებაზე ორიენტირებული, ეს არის ძალიან ხანგრძლივი და ძალიან ძვირფასი ინვესტირება, რომელიც ზოგადად სახელმწიფოს მასშტაბით არის. ეს არ არის კონკრეტული სახის, კონკრეტულ თანხაში გამოხატული მოგება, ეს ზოგადად სახელმწიფოს დონის და მისი კონკურენტუნარიანობის და მისი, ესე ვთქვათ, პოტენციალის გაზრდისთვის მიმართული ინვესტირებაა და ძალიან გულდასაწყვეტია, როდესაც ხშირ შემთხვევაში ეს ინვესტირება მეცნიერებაში იქნება, ეს თუ განათლებაში განიხილება როგორც, ესე ვთქვათ, ფუფუნების საგანი და როგორც გადაყრილი ფული. მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან არასწორი მიდგომა და განათლებაში ინვესტირება, ეს არის ყველაზე დიდი დარგი, რაშიც სახელმწიფოს შეუძლია ინვესტირება და რაშიც უნდა მოახდინოს ინვესტირება, თუ კი მას პრეტენზია აქვს, რომ იყოს განვითარებული და თანამედროვე სახელმწიფო. კი, გასახმებით, აბსოლუტურად, იმიტომ რომ განათლებაში ინვესტირებული სახსრები, ეს არის ყველაზე, აი, გრძელვადიან პერსპექტივაში ყველაზე მომგებიანი ინვესტიცია. არაფერი არ შეიძლება. და სამწუხაროდ ამის გააზრება და ამის ხედვა და ამ პრინციპზე შეთანხმება დღესდღეობით. მეორე მომენტიც არის, განათლება ის დარგია, რომელიც აბსოლუტურად ყველას ეხება. არის თქვა დარგები, რომლებიც გარკვეულ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს აქვს შეხება მხოლოდ, მაგრამ განათლება არ არსებობს ოჯახი, არ არსებობს ადამიანი საქართველოში ნებისმიერ ქვეყანაში, ვისაც ამასთან უშუალო შეხება არ ქონდეს და ამიტომ მთლიანად მთელი მოსახლეობა არის დაინტერესებული იმაში, რომ ჩამოყალიბდეს ძალიან თანამედროვე და ძალიან ეფექტური განათლების სისტემა, რაც ასევე სახელმწიფოსთვის ძალიან მომგებიანი იქნება ხანგრძლივ პერსპექტივაში. ესე იგი, თქვენ რასაც ბრძანებთ და შენ რასაც ამბობდა რა გამოდის იცი? სახელმწიფო უნდა შეიმუშაოს თავისი სტრატეგიული განვითარების გეგმა და მე ამ გეგმაზე დაყრდნობით უნდა შემუშავდეს იგივე განათლების სტრატეგია იქნება, ჯანდაცვის სტრატეგია იქნება, თავდაცვის სტრატეგია იქნება თუ რა, იმიტომ რომ მეც ამაში დარწმუნებული ვარ და სამწუხაროდ საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან ასეთი სტრატეგია არავის არ შეგქონია. არა, და ეს რო შეგვიძლია, გასავით, ეს სახელმწიფო ხან იქით გადაქანდება, ხან აქეთ გადმოქანდება. და თქვენ წარმოიდგინეთ, 20 წელი გავიდა უკვე, ხო? 20 წელი მეტია, რაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა და ეს 20 წელი ძალიან ხანგრძლივი პერიოდია. მე მესმის, რომ ძალიან დიდი სირთულეები იყო თავიდან საქართველოს მოუმზადებელი იყო დამოუკიდებლობისთვის და არ იყო არც რესურსები და არც ხედვა თუ როგორ უნდა განერათ განვითარებულიყავით, მაგრამ საკმაოდ დიდი დრო გავიდა და აი მოდიან ახალი თაობები და ეს სტრატეგიული ხედვა და გეგმა ჯერ კიდევ ჰაერში კიდია და ყოველი ახალი თავრობა კი არა, ახალი მინისტრიც თავისებურ ცვლის ახალ სტრატეგიას და ახალ ხედვას და ეს ყოველად დაუშვებელია ჩემი აზრით და კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ არ არის პარტიაზე და აქ არ არის მთავრობაზე და კონკრეტულ მინისტრზე ლაპარაკი. ეს ჩვენ როგორც ერი, როგორც საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეთ, რა გვინდა, როგორ გვინდა განვითარდეთ და ეს უნდა იყოს ზამკვლევი, ესე ვთქვათ, ნებისმიერი მთავრობისთვის და ნებისმიერი ხელისუფლებისთვის. გარკვეული ხედვა უნდა იყოს და მიმართულება, ხა როგორ წარიმართება ეს, როგორც მოგეხსენებათ, ეს შეიძლება ზიგზაგებით წავიდეს, პროფილად არ წავიდეს, მაგრამ მოძრაობა უნდა იყოს ამ ვექტორის გასწვრივ. მეორე პრობლემა, რასაც მე ვხედავ იგივე თქვენ რასაც ზანეთ დენუარის პროგრამაში გეტყვით რა არის. საქართველოს ერთხელ ერთ სტატიაში მაგ დაწერილი, საქართველოს მე მგონი არის მსოფლიო რეკორდსმენი პროფესორების და აკადემიკოსების რაოდენობით სულ მოსახლეზე. იმიტომ რომ მე მგონი სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში ესეთი რამე არ ხდება. აი ეს როგორ უნდა შეიცვალოს? აი ჩემთვის არის ძნელი წარმოსადგენი ქართული ბუნებიდან გამომდინარე და ქართული არაობიექტურობიდან გამომდინარე. აი ეს არის, თუ გიფიქრიათ ამაზე?
მიფიქრია და ეს ალბათ რევოლუციურად ამის მიღწევა შეუძლებელი იქნება. ამიტომ ჩემი ვარაუდით ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად და ევოლუციურად. ანუ სისტემას შეუხებლად უნდა მოხდეს მიუკერძოებლად და მიუკერძოებლობა საქართველოში მხოლოდ ერთი გზით შეიძლება, ამას თუ ჩავთავთ გარეშე რეფერირებას, ანუ არაქართველი ექსპერტების და მეცნიერების მიერ შეფასებას და აი ის გამორჩეული ადამიანები, რომლებიც თქვათ დღეს მოღვაწეობენ საქართველოში და რომლებიც ასე თუ ისე შეესაბამებიან საერთაშორისო სტანდარტს, სწორედ აი ეს ადამიანების იდენტიფიცირება და გამოყოფა უნდა მოხდეს და მათ უნდა მიენიჭოთ სწორედ ეს ტენიორის პოზიცია და სწორედ აი ეს სისტემა, როდესაც მათ ექნებათ გამორჩეულებს და ყველაზე საუკეთესოებს ექნებათ საშუალება, რომ მიაღწიონ უფრო მაღალ დონეს ვიდრე დანარჩენმა სხვამ, ეს ერთის მხრივ იქნება მათი მოღვაწეობის დაფასება და ხელშეწყობა და მეორე მხრივ ეს იქნება სტიმული სხვებისთვის, რომ მოახდინონ ამ ბიზნესკენ სვლა. და თუ კი ეს არ მოხდება იმის ხარჯზე, რომ მოხდება სხვა პროფესურის, ესე ვთქვათ, განთავისუფლება ან შეფერთვა და მოხდება გარკვეული რესურსების მოძიება, რომელიც არც თუ ისე დიდია საჭირო ამ საქმისთვის და წახალისება და promotion, წინ წამოწევა ამ გამორჩეული პროფესორისა, მე ვთვლი, რომ ეს არა ხვალდაზე, არამედ გარკვეული წლების პერიოდში დიდი სტიმული იქნება. არ არის აუცილებელი ყველა დარგში იყოს. მოდით შევთანხმდეთ, რა დარგებში გვაქვს ჩვენ დღეს იმის საშუალება, რომ განვავითაროთ, სადა გვაქვს ჩვენ იმის ინტელექტუალური თუ მატერიალურ-ტექნიკური პოტენციალი, რა დარგებს უნდა განვითარდეთ, რა დარგებში არის მოთხოვნილება საზოგადოების განვითარების და ის დარგები წამოწიოთ უპირველეს ყოვლისა და იმ დარგებში მოვახდინოთ იდენტიფიცირება ღირებული პოტენციალის და დაფინანსება მისი. არასხვების ხარჯზე, არამედ სხვა რესურსებიდან, რომელიც უნდა გამოიძიოს როგორც სახელმწიფომ, ასევე კერძო სექტორმა. ესე წარმომიჩხედავ ამას და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ერთი დღის და ერთი წლის საქმე, ეს არის წლების, ეს მოითხოვს ხანგრძლივ ვადას, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მიგვიყვანს შედეგამდე, მე ასე. ალბათ შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ, აი ჩემთვის მაგალითად გაუგებარი რაღაცები ხდება საქართველოში, აი გეტყვით. გააუქმეს ქართულ-ამერიკული პროექტი პოლიტექნიკური ინსტიტუტის. არ ვიცი რატო იყო ეს გადაწყვეტილი, იმიტომ რომ როთქვა რომ საქართველოში მოთხოვნა არისო, ამას ვერ ეცდები, რომ არავის არ შეუსწავლია, ხო, რაზე არის მოთხოვნა, რაზე არ არის. მეორე მხრივ, ჩემი აზრით, კარგი იქნებოდა თუ მაგალითად სწავლის პროცესში უცხოელები ჩაებმეოდნენ და თუ ეს იქნებოდა რაღაც საერთაშორისო სტანდარტზე დამყარებული. არ არის გამორიცხული, სწორედ ტენიუარი პირველი იქ განხორციელებული იყო და თუ იმას ექნებოდა მაგალითად 3-2 ან 3 ფაკულტეტი მხოლოდ და არა 25, ხო? და ზუსტად იქ დაიხურა ეს პროექტი. მეორე პროექტი, რომელმაც ჩემი გაუცება გამოიწვია, ის იყო, რომ საქართველოს ვითომ სოფლის მეურნეობის აღორძინებას აპირებს, ეს ჯერ კიდევ მე თუ მკითხოთ კითხვის ნიშნის ქვეშ უნდა დადგეს, მაგრამ მეორე მხრივ რაღაცნაირად ებრძვიან აგრარულ უნივერსიტეტს. ჩემთვის წარმოუდგენელია, როგორ უნდა განავითარო ერთი დარგი, თუ არ აქვს სამეცნიერო ბაზა, ხო? და ეს ბაზა ერთადერთი რაც კი იყო, მე მგონი ეს იყო. ამიტომ რაღაც შეუსაბამოები ხდება და ყველაფერი არის მიზნური, რაც თქვენ თქვით. არ არსებობს სტრატეგიული განვითარების გეგმა, რომელიც უნდა იყოს ხელშეუხებელი. თავრობა, მინისტრი, პრეზიდენტი ვერაფერს ვერ უნდა აკლებდეს ამას. ერთხელ უნდა იყოს ალბათ მიღებული და ვინც შეეცდება ხელშეხებას, ან ძალიან სერიოზული არგუმენტები უნდა წარმოადგინოს რატომ, ან უნდა მოეშოს. ალბათ ერთადერთი შველა ეს არის. აბსოლუტურად გეთახმებით. ეხლა მე არა ვარ ჩახედული დეტალებში, თუ რა მიზეზით მოხდა, ან რა იყო იმის საფუძველი, რომ ეს მიზეზები მეც არ ვიცი, მე შედეგი ვიცი მხოლოდ. ხო, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ თქვათ იგივე პოლიტექნიკური მიმართულები და ტექნიკური დარგები მე რამდენადაც შემიძლია დავინახო საჭიროებს დახმარებას და საჭიროებს განვითარებას. ასევე აგრარული უნივერსიტეტი მე რამდენჯერმე
ვიყავი აგრალურ უნივერსიტეტში ლექციებიც მქონდა. ასევე ახლა თავისუფალი უნივერსიტეტის საპატიო პროფესორობაც მომენიჭა და ზუსტად ვიცი რომ ის ცვლილებები რაც განხორციელდა ამ უნივერსიტეტში არის ზუსტად მიმართული იმისკენ, რასაც ჩვენ კონდა ლაპარაკი, ანუ მოდერნიზაცია და თანამედროვე სტრუქტურები და თანამედროვე პრინციპების შემოღება და მე ვთვლი რომ აი ესეთი, მით უმეტეს ეს არის კერძო უნივერსიტეტი და ეს არის კერძო ინიციატივა და მე პირადად ვთვლი რომ ესეთი ინიციატივა და ესეთი ქმედებები სხვა თუ არაფერი თუ არ წახალისდება ხელი ნამდვილად არ უნდა შეეშალოს ამ განვითარებას. მით უმეტეს როგორც თქვენ ძალიან ეს ერთადერთი არის წყარო ზუსტად იმ აგრარული მეცნიერებების განვითარებისთვის, რომელიც ყოველთვის ტრადიციულად საკმაოდ განუვითარებელი იყო და საკმაოდ დაბალი პრესტიჟით სარგებლობდა საქართველოში. და თუ კი მოხდება ამ წყაროს და ამ დარგის განვითარებას, მე მხოლოდ მივესალმები და ჩავთვლი, რომ ეს არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. ეს შემიძლია. კარგი. ზაზა, რა ეტაპზეა ეს თქვენი კონცეფცია? ვიცი რომ რაღაც განხილვა იყო დაწყებული და ეხლა საქმის ხურში ხართ, აი სადა ვართ? ჩვენ ეს კონცეფცია შევიმუშავეთ როგორც საბოლოო დოკუმენტი და გადავეცით დავდეთ საჯაროდ და ეხლა რა ხდება, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვართ საქმის კურსში. მე პირადად არ ვარ საქმის კურსში რა ხდება. ყოველ შემთხვევაში იმ ეტაპზე, როდესაც ეს ხდებოდა, საკმაოდ ინტენსიური განხილვა და დისკუსიები მიდიოდა, რა თქმა უნდა, ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა, ბევრი ხარდამჭერიც ალბათ. მაგრამ მე ისეთი შტაბეშტილება დამჩა, რომ არიყო არც საზოგადოება და არც მთავრობა აი რადიკალური ცვლილებებისთვის მზად იმ ეტაპზე და როდის მოხდება თუ საერთოდ მოხდება თუ არა ეს ცვლილებები, მე საქმის კურსში არა ვარ და ამაზე სამწუხაროდ კომენტარს ვერ გავაკეთებ. კარგი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვცდილობთ, ყოველ შემთხვევაში მე ვთვლი რომ ერთადერთი რაც ჩვენ შეგვიძლია დასავლეთში მოვაწე თუ სხვა მკვლევარებმა, ვინც იცის ღირებულება განათლების და ცოდნის, საგანმანათლებლო ხარეს მივხედოთ და ჩვენი ლექციებით თუ პედაგოგიური მოღვაწეობით საქართველოში თუ სხვა და სხვა შევეცადოთ მაინც რომ ინფორმირებულობის და ცოდნის და განათლების დონე წამოვწიოთ და ის ალტერნატიული გზები დავანახოთ ქართულ სტუდენტებს, რომლებსაც ძალიან მოწყურებული არიან. მე მაქვს უშუალო კონტაქტი დოქტორანტებთან, სამედიცინო ფაკულტეტის დოქტორანტებთან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ძალიან კარგად ვიცი, რომ აი ეს თაობა, ეს ახალგაზრდა თაობა ძალიან მონდომებულია და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მათი ცოდნაზე ორიენტირებული არიან. ბევრი ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ბევრი, აი დოქტორანტები, სამედიცინო ფაკულტეტის დოქტორანტები, ეს არის ის კატეგორია, ვისთანაც მე უშუალოდ შეხება მიწევს და აი ისინი როგორც თვალებში შემოყურებენ, ოღონდ რაღაცა ასწავლენ და ახალი გაიგო, ხო? ინფორმაცია მიიღონ და ისეთი მით უმეტეს თუ ეს ისეთია, რაც მათ პრაქტიკულ თქვა სამეცნიერო თუ კლინიკურ მუშაობაში გამოადგება და აი ამის ამ мотивациис და ამ მონდომების არ დანახვა და ხელის არ შეწყობა ალბათ დანაშაულია და ჩვენ ალბათ რაც კი შეგვიძლია ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რაცა ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ახალგაზრდობის განვითარებაში და ცენტრში. კარგი, ესე იგი პრინციპში იმედმომცემი ახალგაზრდა მოდის, უკვე ძალიან კარგი, იმიტომ რომ თქვენ ახალ პირველი ვინც ამას აღნიშნავს. ზაზა, აბსოლუტურად სხვა კითხვა. 20 წელია ცხოვრობთ შვედეთში. ალბათ უკვე იცნობთ შვედურ საზოგადოებას, ცხოვრების წესებს და ასე შემდეგ, ხო? როგორ ფიქრობთ, რა ისეთი თვისებები აქვს შვედებს, რაც ქართველებს აკლიათ, ან რა აქვს ქართველებს ისეთი, რაც შვედებს აკლიათ? თუ კი არის ასეთი რამე? ალბათ არის, რა თქმა უნდა, იქნება, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებული საზოგადოებრივი სისტემები არის და განსხვავებული ფსიქოლოგიის ხალხი, ანუ სამხრეთელი ქართველები, რა თქმა უნდა, განსხვავდებით
ჩრდილოელი შვედებისგან, მაგრამ მე გამოყოფთი ალბათ ერთ მნიშვნელოვან თვისებას, რაც შვედეთში მე ჩამოსვლის დღიდან დავინახე და ეს არის ის, რაც ალბათ ქართველებმა, ეს არის პასუხისმგებლობის გრძნობა. ის გრძნობა, რომ ყველა ადამიანი პასუხისმგებელია თავის საქმიანობაზე და იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოს, როდის და რა ხარისხით. ეს თვისება ძალიან ძლიერია ამ საზოგადოებაში და სამწუხაროდ, რასაც ვერ ვიტყოდი ქართულ საზოგადოებაზე. არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ უფრო გაძლიერებული იყოს პასუხისმგებლობის გრძნობა. და ქართულ თვისებას, ალბათ შვედური საზოგადოება ქართულ საზოგადოებასთან შედარებით უფრო ჩაკეტილია, უფრო ოჯახზე ორიენტირებულია და ისე ღია არ არის, როგორც ქართული საზოგადოება და ალბათ ეს განპირობებულია ისტორიით, ბუნებრივი თვისებებით და ჩემთვის მაგალითად ეს უფრო მისაღებია, ეს ღია საზოგადოება, როგორც არის თქვა სამხრეთ ქვეყნებში და საქართველოში, ვიდრე ეს არის შვედეთში. ამას თავისი, რა თქმა უნდა, პლუსებიც აქვს, მინუსებიც აქვს, მაგრამ ეს ინდივიდუალური გემოვნების საკითხია. გასაგებია. იმიტომ რომ მე აი შვეიცარიაში ცხოვრობ და აი პასუხისმგებლობაზე გეთახმებით, იმიტომ რომ შვეიცარია არ არის ჩრდილოეთის ქვეყანა, მაგრამ აქაც ძალიან მაღალია და კიდე ერთი მე რაც მახე, ეს არის შვეიცარელებში განსაკუთრებით, იმიტომ რომ მე სხვა ქვეყნებშიც მიცხოვრია, ეს არის კანონის პატივისცემა აყვანილი რაღაც უმაღლეს იმპერატივში. შვედეთში როგორ არის ეს საკითხი? უზომოდ კანონმორჩილი ქვეყანა არის. შვედეთში არსებობს ესეთი handshake law, ანუ შენ თუ სიტყვიერათაც შეთანხმდი ამაზე და ხელი ჩამოართვი, ესე ვთქვათ, ხომ? ეს უკვე საკმარისი არის იმისთვის, რომ შენ ვალდებული ხარ ამ შეთანხმებაზე იურიდიულადაც კი აგო პასუხი. უბრალოდ იგივეა შვეიცარიაში, ხო? ანუ handshake law, I mean, ეს თავისთავად მიუთითებს თუ რა დონეზე არის კანონმორჩილება აყვანილი და იმიტომ რომ ეს кейსი შენ შეგიძლია სასამართლოს შეიტანო. რა თქმა უნდა, იგივე არის ზუსტად შვედეთშიც და ალბათ წარმოუდგენელია თუ რამდენად აიოლებს და ეფექტურს ხდის ცხოვრებას ეს კანონმორჩილება. აი მე სხვა ადამიანს შეიძლება ეგონოთ, რომ ძალიან რთულია და ბევრ პრობლემას ქმნის და რეალობაში, როცა ამ საზოგადოებაში ცხოვრობ და მოღვაწეობ, შენ ხვდები და აფასებ, რომ რამდენ პრობლემას ხსნის და რამდენად ამარტივებს ცხოვრებას კანონმორჩილება, რაც ერთი შეხედვით შეიძლება პარადოქსულად მოიქცეს 100%-ია. მაგრამ მეორეს მხრივ ეს საყოველთაო კანონმორჩილება საზოგადოებისთვის ძალიან დიდი ხელშემწყობი და მისი განვითარების ძალიან დიდი გარანტია. კარგი, და ბოლო კითხვა, რას უსურვებით თქვენ საქართველოს? საქართველოს მე უსურვებდი მეტ პროფესიონალიზმს ყველგან და ყველაფერში. ეს არის ის, მე მგონი, რაც დღეს საქართველოში ვაკლია და რაც აუცილებელია, თუ კი საქართველო დგას და მიემართება ევროპული ორიენტაციისთვის, ორიენტაციისკენ და დასავლურ ღირებულებების განვითარებისკენ, პროფესიონალიზმის უმაღლესი დონის გარეშე ამის მიღწევა ალბათ ძალიან დაგვიჭირდება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ზაზა, ის რო წარმატებებს თქვენ სამეცნიერო მოღვაწეობაში, ცხოვრებაში და იმედი მაქვს, რომ კიდე გავაგრძელებთ საუბრებს, იმიტომ რომ რატომღაც გონია რომ ეს თქვენი კვლევას კლინიკურამდეც მიაღწევს და აი მერე უკვე ძალიან საინტერესო საუბარი შედგება, ალბათ უფრო სხვა ამპლუაში. დიდი მადლობა, კარგად ვიცით. მადლობა თქვენ. კარგად ვიცით. ნახვამდის. ნახვამდის.